ყველას მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ისაკაძე, ვარ საქართველოში Forbes-ის მთავარი რედაქტორი, წარმოგიდგენთ Visas და Forbes Georgia-ს ერთობლივ პროექტს, საუბარია პოდკასტების სერიის ფორმატზე, სადაც მოწვეულ სტუმრებთან ერთად განვიხილავთ საქართველოს ინოვაციების ეკოსისტემას და აღნიშნული პროექტი ღია დისკუსიების პლატფორმის შესაქმნელად კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი მგონია ცალსახად, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას, ვიტყოდი გამორჩეულ შესაძლებლობას, რომ მოწვეულ სტუმრებთან, ექსპერტებთან, ვიზას და მის პარტნიორებთან ერთად შევაფასოთ და ვიმსჯელოთ ამ ინოვაციების ტენდენციებზე, კულტურაზე და მის აქტუალობაზე. Და მადლობა ვიზას ამ შესაძლებლობისთვის და მადლობა ჩვენ დღევანდელ სტუმარს ამ პოდკასტისა, იმიტომ რომ განსაკუთრებული ინტერესი გვაქვს როგორც ერთ-ერთი ასე ვთქვათ ავტორი და მამოტივირებელი ამ თემებისა, რომ ვისაუბროთ ვიზას რეგიონალურ მენეჯერს კავკასიაში, დიანა კიღურაძეა, ქალბატონებო და ბატონებო, მადლობა დიანა. მადლობა გიორგი და დიდი მადლობა მოწვევისთვის. Да, პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ საინტერესო პროექტებისთვის, რასაც აქამდე ვაკეთებდით და იმ ხარდაჭერისთვის, რასაც მუდმივად გრძნობთ Forbes-ისგან. არ შემიძლია არ ვახსენო ჩვენი ბოლო ერთი წლის განმავლობაში ყველასთვის ძალიან საყვარელი პროექტი She's Next, რომელიც ნამდვილად ძალიან დიდი ანშლაგით მიმდინარეობს და ემსახურება ქალი მეწარმეების მხარდაჭერას და გაძლიერებას. მინდა ისიც გითხრა, რომ ეს ვიზა კავკასიისთვის ძალიან საყვარელი პროექტია და ძალიან მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ამ პროექტის, გლობალური პროექტის ჩამოტანისა საქართველოში და რა თქმა უნდა, მისი განხორციელების შესაძლებლობა ისეთ მნიშვნელოვან პარტნიორთან, როგორიც Forbes-ია. დღეს კი ვიზას და Forbes-ის მორიგი კოლაბორაცია იღებს სტარტს, რომელსაც პოდკასტების სერია ემსახურება და ამ პროექტის მიზანი არის შევქნათ პლატფორმა, ვირტუალური სივრცე, რომელზეც პოდკასტების ფორმატში განვიხილავთ ისეთ საინტერესო მიმართულებებს, როგორიც არის სტარტაპ ეკოსისტემა საქართველოში, ინოვაციური ტრენდები და ვიზას როლი ამ ინოვაციებში და მათ ხელშეწყობაში ზოგადად რეგიონის მასშტაბით. Да, ასევე, რა თქმა უნდა, ამ პროექტით გვინდა, რომ ხარი დაუჭიროთ მცირე და საშუალო ბიზნესს, იმიტომ რომ მოწვეული გვაყოლება ისეთი ექსპერტები, როგორც ვიზადან, ასევე ჩვენი პარტნიორი კომპანიებისგან, რომელთა გამოცდილებაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი მცირე ბიზნესის და სტარტაპის მფლობელისთვის იქნება ძალიან საინტერესო და ისინი შემდეგ ამას გამოიყენებენ უკეთ თავიანთი ბიზნესების გასაძლიერებლად. She's Next is პარლებში. ჩემი კითხვა პირველი ამ შემთხვევაში იქნება შემდეგი. პირადა თქვენი გადმოსახედიდან, როგორც რეგიონში ტოპ მენეჯერისა, რა დანიშნულება უნდა გაამართლოს ამ პროექტმა? თავად რა მოლოდინები გაქვთ ამ თემაზე და რა დანიშნულება აქვს აი ამ პროექტს? და იდეაში მე არ მომწონს ახლა კითხვა, რომელსაც ახლა დავსვამ, იმიტომ რომ რატო ინოვაციები, ახლა ვიზას რო ეკითხები, რატო ინოვაციებს მკრეხელობა მგონი? არა, სხვათა შორის პირიქი, ძალიან საინტერესო კითხვა და უფრო ბევრ საინტერესო. თუმცა პასუხის გაცემაში გეხმარებათ. ძალიან კარგი კითხვა დასვი. იმიტომ რომ ვიზაში, ზოგადად ვიზაში რეგიონში, რო ისმის ინოვაცია გაგიკვირდება და პირველი ქვეყანა, რომელიც ყველას ახსენდება, საქართველოა. იმიტომ რომ მართლაც მოწინავე ქვეყანა ვართ. აიღე კონტაქტლესი, ხო? ანუ უკონტაქტო ბარათების რაოდენობით ვართ ლიდერი ქვეყანა, ხო? ანუ 10 ტრანზაქციიდან 9 ხორციელდება უკონტაქტოდ და მე ნომერ მეორე ქვეყანა ვართ მსოფლიოში ამ უკონტაქტო ბარათების რაოდენობით ლოკალურ ბაზარზე, ხო, პოსტერმინალების მიმართულებაში. შესაბამისად, ვიზა ძალიან ინოვაციურია საქართველოში, ზოგადად ყოველთვის ძალიან დიდია მოთხოვნა ინოვაციური გადაწყვეტილებების მიმართ და ჩვენი როგორც ციფრული გადახდების ლიდერი კომპანიის მთავარი პრიორიტეტია, რომ ასეთ დროს ბაზარს მივაწოდოთ მაქსიმალური რესურსები ამ მიმართულების გასავითარებლად. თითქოს ხო არის ეს რაღაცა სტიგმა, რომ საქართველო და ინოვაციები ამ დროს გვაქვს ესეთი შედეგები და შეიძლება ვიზა ამას ყველაზე კარგად ითვლის, იგივე cashless და ყველაფერი, რაც თქვენ თქვით. ანუ არა გვაქვს ჩვენ გაუცხოვება ინოვაციების მიმართ. არა, პირიქით, მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავსვა იმას, რომ საქართველო არის მოწინავე პოზიციაზე ამ მიმართულებით. კი ხედავ შენ როგორ ვითარდება, ვთქვათ, იგივე ფინტეკ ინდუსტრია, ხო? ეხა ჩვენ ძალიან გვეამაყება ჩვენი პარტნიორები Payzy-ის წარმატება, ხო? და მართლა
წარმოიდგინა 760 კონკურსანტ შორის გახდნენ რეგიონალური ვიზას კონკურსის, ფინტეკ კონკურსის გამარჯვებულები. Ეს არის პირველ რიგში ქვეყნის წარმატება და კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, თუ რა მხოლოდ პოტენციალი გვაქვს ქვეყანაში კონკრეტულად ტექნოლოგიების და ინოვაციების განვითარების მიმართულებით. Სულ რამდენიმე თვეა ამ პოზიციაზე. Რა გამოჩნდა ამ გადმოსახედიდან? Ერთის მხრივ, კომპანია, რომლის რეგიონალური მენეჯერი ბრძანდები, რომელთანაც ასოცირდება და მოდი ეს პირდაპირ თქვი, სინონიმიზაცია ხდება ძალიან ბევრი რამის. Ამას შეიძლება იმიტომაც ვლაპარაკობ, რომ ბიზნეს მედიაში ვარ და ეკონომისტი ვარ და ჩემთვის სასიამოვნოსთან ერთად რაღაც მშობლიურია ეს ყველაფერი, მაგრამ მეორეს მხრივ მაინტერესებს გავიდა პერიოდი. Ამ 4 თვის გადმოსახედიდან ჩემო ბატონო, რა არის დანახული? Кавказის რეგიონალური მენეჯერის თვალთახედვიდან ეს ერთის მხრივ არის ადაპტირებისთვის სრულად საკმარისი, მაგრამ მეორეს მხრივ საკმარისია იმ საჯაროებისთვის, დიანა, რაში ჩემი კითხვა მდგომარეობს? Რისი პრიორიტეტიზაცია მოახდინე და რა გამოკვეთა ამ პერიოდში? Георги, виза შეუერთდი მე 3 წლის წინ და პოზიციიდან გამომდინარე, შესაბამისად ამ წინა პერიოდის განმავლობაში ძალიან აქტიურად მუშაობდი ჩვენ პარტნიორებთან და ისევ ქმნიდით იმ ინოვაციურ პროექტებს და გადაწყვეტილებებს და ჩამოგვქონდა და თავაზობდით ბაზარს მათთან ერთად ძალიან საინტერესო იდეებს, პროექტებს და ასე შემდეგ და იქამდე ჩემი გამოცდილება უკავშირდება ბანკებს, სადაც ასევე ინოვაციებში ვიყავი ჩართული და ძალიან ბევრი ახალი პროდუქტი შევთავაზეთ ბაზარს ამ პერიოდში და ზუსტად აი ვიზაში გადმოსვლის შემდეგ ამ 3 წლის განმავლობაში წარმოიდგინე შევთავაზეთ ბაზარს და რეალურად ამ პროექტებმა განაპირობა მე ამ ჩვენი დღევანდელი წარმატება და იქ სადაც ჩვენ დღეს ვართ, ხო? Ანუ ბაზარს შევთავაზეთ მობილური გადახდები, Apple Pay, Tap to Phone, არც თუ გაგიგი ამ ტექნოლოგიის შესახებ, როდესაც შენი მობილური ტელეფონი ითავსებს POS ტერმინალის ფუნქციას. აკი, ვიტყუები. საქართველოს ბანკთან ერთად. კი ბატონო, საქართველოს ბანკთან გავაკეთეთ. დავნერგეთ ეს პროექტი, ეს არის TIF-ის დატოვების შესაძლებლობა ტერმინალით. ძალიან გათვითცნობიერებული ხარ ინოვაციებში, რა ძალიან სასიამოვნოა. ასევე დავნერგეთ უსაფრთხო გარიგება ელექტრონულ კომერციაში. ეს არის სერვისი, რომლის საშუალებითაც მომხმარებელი მას შემდეგ იხდის ფულს, როდესაც მიიღებს უკვე ნივთს და დარწმუნდება ამ ნივთის, რაც ზრდის ბუნებრივია ნდობას ეგეთი ტრანზაქციის მიმართ. და ეს არ მინდა რამე გამომრჩეს, იმიტომ რომ სია ნამდვილად ძალიან ვრცელია და იცი უკვე ვახსენეთ, რომ საქართველო გახდა ლიდერი უკონტაქტო გადახდების შეღწევადობით, ხო? Ანუ ბაზარზე და ძალიან გვეამაყება ეს, რომ ვართ ნომერ მეორე ქვეყანა მსოფლიოში. Ანუ საქართველო მართლა ძალიან ბევრმა გაიცნო მინიმუმ ვიზაში და მის ფარგლებს გარეთ სწორედ იმის ამ შედეგების წყალობით, კი. და როგორც ხედავ, ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ძვირფასი მემკვიდრეობა დამხდა, რომლის შექმნაშიც ასევე მნიშვნელოვანი მონაწილეობა მაქვს მიღებული და ჩემთვის პატივია, რა თქმა უნდა, უკვე ახალ როლში გავაგრძელო ამ მემკვიდრეობის კიდევ უფრო მეტად გაფართოება ჩემ გუნდთან ერთად. Да, რა თქმა უნდა, ისევ გვაქვს ფოკუსი, ან თუ შევხედავთ, ხო, მომდევნო აი, იყო ჩემი კითხვა, პრიორიტეტიზაცია და ფოკუსი ზუსტად ამ ახალი პოზიციიდან გამომდინარე. Რა თქმა უნდა, ჩვენი ფოკუსი ისევ რჩება ინოვაციების განვითარება და ეხლა უკვე ვმუშაობთ რამდენიმე ისეთ ინოვაციურ პროდუქტზე, რომელიც ასევე ჩამოგვაქვს ბუნებრივია ამ სოფლიო პრაქტიკიდან გამომდინარე და ვაკეთებთ ძალიან მნიშვნელოვან აქცენტს და გავაგრძელებთ ამას საბარათე პროდუქტების განვითარებაში. ტარებაში ვამატებთ პროდუქტებში ისეთ მახასიათებლებს, რომლებიც წაახალისებს ბარათების გამოყენებას, იმიტომ რომ ძალიან დიდი აქცენტი გვაქვს გაკეთებული ხარისხზე და არა რაოდენობაზე. და ეს ძალიან ნათლად ჩანს ბაზარზეც, არსებული ჩვენი პოზიციებიდან გამომდინარე და ჩვენი სურვილი არის, რომ მომხმარებელს დავაჭერნოთ ის საბარათე პროდუქტი, რომელსაც ის გამოიყენებს. და აქ იცი პოტენციალი რამ ხელ არის, რომ წარმოიდგინო საშუალოდ 100 ლარი დან 30 ლარი იხარჯება მხოლოდ გადახდებით. დანარჩენი 70% არის кэში. Და ზუსტად აქ გვინდა რომ რამდენი მაინც არის დარჩენილი? კი, უზარმაზარი პოტენციალია, გიორგი, და აქ ნამდვილად ჩვენი მთელი აქცენტი და ყურადღება მიმართული არის იმაზე, რომ ერთ
ერთის მხრივ, განვავითაროთ გადახდების მიღების ინფრასტრუქტურა და ეს არის ზუსტად ის ახალი ტექნოლოგია, რაც არის Tap to Phone და მეორეს მხრივ მივცეთ კლიენტებს ისეთი პროდუქტები, რომ მათ ქონდეთ სტიმული ამ პროდუქტების გამოყენების. Კი ბატონო. ერთს დავამატებ კიდე, იმიტომ რომ ჩემი სტრატეგია ზოგადად შეუძლებელი იქნებოდა ამ სტრატეგიის განხორციელება გუნდის გარეშე და აქაც მინდა რომ ვახსენო რომ მუდმივად ვანვითარებთ გუნდსაც და ვაძლიერებთ ეს გუნდი შედგება პროფესიონალი ადამიანებისგან, რომლებიც ძალიან აქტიურად, ახალი იდეებით და უდიდესი ენერგიით და უდიდესი სიყვარული აქვს ზოგადად ტექნოლოგიების მიმართ და მათთან ერთად იწერება ეს გადახდების ისტორია საქართველოში. გუნდი გავაორმაგეთ ბოლო 2-3 წლის განმავლობაში. ჩვენი კავკასიის რეგიონის, ასე ვთქვათ, ჰაბი საქართველოში მდებარეობს, აქედან ფარავთ ორ ქვეყანა, საქართველოს და სომხეთს და შესაბამისად ბუნებრივია გავაგრძელებთ ასევე გუნდის გაძლიერებასაც და განვითარებას. თუ ადრე გუნდი ძირითადად ბიზნესის განვითარების წარმომადგენლებისგან შედგებოდა, ეხა უკვე პროდუქტებიც ყავს ლოკალურად, რომლებიც კი ბატონო და მარკეტინგითაც ვართ წარმოდგენილები. რაც ბუნებრივია არ ნიშნავს, რომ სხვა ფუნქციონალური რგოლები არ ყავს და შენ გეყოლებიან რესპონდენტებად ის ადამიანები, ვინც ჰაბიდან გვასაპორტებენ, მაგრამ ადგილობრივად თავაზობთ ჩვენ კლიენტებს უფრო და უფრო მეტ შესაძლებლობას. ეს იყო პანდემია. შეცვალა მთლიანად ყველაფერი. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ყოველდღიურობა, გნევოს პირადი ან პროფესიული. ამან ძალიან აქცენტირება გაუკეთა აი შოკური ტალღების გადავლის შემდეგ, მოციური ტალღების გადავლის შემდეგ ციფრულ ყველანაირ მიმართულებაზე, რაც კი დიჯიტალს უკავშირდება. ფაქტიურად სტრატეგიების გადაწყობა მოხდა აქ, ტაქტიკურზე აღარავინ არ ამბობს. მე მაინტერესებს გლობალურად ვიზას ტოპ მენეჯერისგან და დანახული აი ეს დიდი სურათი, დიანა, იქნება ეს მომენტი. ბუნებრივია, რომ ამ სიტუაციამ და პანდემიამ დააჩქარა ციფრული ევოლუცია და ტექნოლოგიების განვითარება ფინანსურ სექტორში, შეიცვალა მომხმარებლის ქცევა, ხო, პირველ რიგში. მათი სამუშაო საათების ორგანიზება, ზოგადად მიდგომა სწავლებისან და სვენებისადმი და ზოგადად მათი სურვილები ამა თუ იმ მომსახურების მიღების დროს, ხო, და გაიზარდა ბუნებრივია შესაბამისად გაიზარდა მოთხოვნა ციფრული სერვისების მიმართ. ნათლად გვაჩვენა ყველას, რომ თუ ტექნოლოგიებს არ აფასებთ, ამაში არ აკეთებ ინვესტიციას, შეიძლება ეს ძვირი დაგეჭდეს ცალსახად. და ვიზას როლი ამ მიმართულებაში მრავალმხრივია. ერთის მხრივ, ჩვენი სტრატეგია დაფუძნებულია ფინტექ კომპანიების და პარტნიორების მხარდაჭერაზე და განუწყვეტლივ ვაკეთებთ ამაში სხვადასხვა ტიპის ინვესტიციებს კომპანიებში, რომლებსაც აქვთ განსაკუთრებული პოტენციალი ციფრული გადახდების განვითარებაში და ვიზას აქვს რამდენიმე ინიციატივა, ხო, იგივე ეს ვიზა everywhere კონკურსი ფინტეკებისთვის, ხო, რეალურად ამ კონკურსის მიზანი რა არის, რომ გავაცნოთ მსოფლიოს ეს კომპანიები, ხელი შეუწყოთ მათთვის დამატებითი ბენეფიტის შეთავაზებაში, იმიტომ რომ ისინი ეცნობიან ჩვენ ტექნოლოგიებს და შემდეგ უკვე ამის დანერგვას აკეთებენ თავიანთ ბიზნესში. ასევე გვაქვს fast track პროგრამა ასევე ფინტეკ კომპანიებისთვის, რომლებიც უზრუნველყოფს მყისიერ წვდომას ვიზას რესურსებზე, ხო, და რომლებიც ეხმარება მათი პროდუქტების გაუმჯობესებაში და გაციფრულებაში. და ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ პანდემიამ ყველაზე დიდი ზიანი ალბათ მცირე ბიზნესს მიაყენა და ამ შემთხვევაში პანდემიის დაწყებასთან ერთად ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესების მხარდასაჭერად. გავუშვით პროგრამა იყიდე ქართული, ალბათ გაგიგი ამ პროგრამის შესახებ, რომელიც ეხმარებოდა სწორედ ამ ყველაზე დაზარალებულ სეგმენტებს და ასე ვთქვათ, ეხმარებოდა თავიანთი პროდუქტების რეალიზებაში პირველ რიგში, იმიტომ რომ დავინახეთ, რომ მათთვის ეს ყველაზე რთული გახდა. და ასევე ჩვენ პარტნიორ ბანკებთან ერთად გავაკეთეთ უამრავი პროექტი, რომელიც კომპანიების გაციფრულებას უწყობდა ხელს. ერთ-ერთი ასეთი პროექტი ჩვენი რეგიონალური შოუკეისიც კი გახდა, წარმოიდგინეთ, TBC-სთან გავაკეთეთ ესეთი გაციფრულე ბიზნესი და მე საქართველოში გაკეთებული პროექტი გამეორეს უკვე
ჩვენმა სხვა რეგიონებმა იქთა, იმიტომ რომ გავაკეთეთ ძალიან სწრაფად, აი მართლა პანდემიის დაწყებისთანავე და მოდელური გახდა, ხო, რაღაც ამაგარი. გახდა შოუკეისი, რაც ძალიან გვეამაყება და ეს ინფორმაცია ბევრჯერ გაგვიზიარებია, რომ ანუ ზოგადად ყოველთვის ვცვლით გამოცდილებას რეგიონებს შორის და ესეც ძალიან კარგი პროცესი არის, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია რომ აქ ის გამოცდილება გავიმეორო წარმატებული, თქვათ, რაც სხვა რეგიონებშია და მით უმეტეს თუ აქედანაც რაღაც გადის, ამითი ძალიან ვამაყობთ. დავნერგეთ ასევე, როგორც თქვით, ხო, ის მნიშვნელოვანი სიახლეები ელექტრონული კომერციის გადახდების ნაწილში, იმიტომ რომ ხედავთ, როგორ იზრდება ეგ მიმართულება და აი აქ ეს უსაფრთხო გარიგების სერვისი, რომელიც ჩვენ ერთ-ერთ პარტნიორთან ერთად გავუშვით, ასევე ძალიან გვეხმარება იმაში, რომ კიდევ უფრო მეტად ადამიანებს პირველი ცდა, ანუ ეს ბარიერი გადავლახოთ, ხო? ვეუბნებით, რომ მოდი, შეუკვეთე ეს თანხა და გებლოკება და შემდეგ უკვე ჩამოგეჭრება, როდესაც შენ ამისი სურვილი გექნება ნივთის მიღების შემდეგ. არ ვჩერდებით, ვეძებთ გზებს, როგორ კიდევ უფრო მეტად შევთავაზოთ და გავხადოთ და გავზარდოთ ციფრული გადახდები კავკასიის რეგიონში. რა აქვს საინფორმაციო ტექნოლოგიებს ესეთი მიმზიდველი, რომელიც განსაკუთრებულად და მაინც კრიტიკულად მნიშვნელოვანი გახდა? ინოვაციები ყოველთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და კომპანიები ამაში მუდმივად ამას უყურებდნენ და უბრალოდ ტემპი გახდა ბევრად უფრო სწრაფი, ანუ გადავახდით ჩვენ ერთ ხუთ წელს ალბათ განვითარებაში და შესაბამისად და პლუს რა თქმა უნდა ერთ დღესაც გავეღვიძეთ და სოფლიო რადიკალურად შეიცვალა და ყველა მივხვდით რომ თურმე შეიძლება ასეთი რაღაც მოხდეს და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, ხო? შესაბამისად, ჯერა რომ ეს გზა გასავლელი გვაქვს, აუცილებლად ეს ინდუსტრია კიდევ უფრო და უფრო დიდ მასშტაბებს მიიღებს და ფინტეკები არიან რეალურად ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, ხო? და ისევ ისინი ეხმარებიან მე ამ დიდ და მსხვილ ორგანიზაციებს აი ესეთ ცირთულეების გადალახვაში, ხო, რომელიც შეიძლება უცებ თავს დაგვატყდეს ყველას და ამიტომ ჩვენს აქტიურად ვმუშაობთ ახალი ტექნოლოგიების ჩამოტანაზე პარტნიორ ბანკებთან ერთად და მარეგულირებელ ორგანოებთან ერთად, მსხვილ კომპანიებთან ერთად, ბუნებრივია მობილურ ოპერატორებთან და ფინტეკებთან ერთად იმისთვის, რომ ბაზარს შევთავაზოთ, ბაზარს მოვერგოთ, იცი, და ალბათ ტრენდებს მოვერგოთ, რომელიც მსოფლიოში ხდება. მე არ მოგატყუებ, უმეტესობა ჩამოთვლილი რაღაც სიახლეები ნამდვილად მიმაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც Forbes-მა, როგორც, არ ვიცი, ბევრი ბიზნესმენისთვის Forbes-ი რაღაც ბიბლიასთან გათანაბრებული გამოცემა და მედია პლატფორმა არის. ამ შემთხვევაში ვიზას და Forbes-ის ურთიერთობიდან გამომდინარე, იგივე SME-ისთვის, ანუ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ფინტეკებისთვის, სხვა იმ თქვენი ტრადიციული თუ ახალი მიმართულებები ჩვენთვის ცალსახად ცნობილი იყო და ჩვენ ამ იმპექტს ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ გავლენას ვიზას ჩართულობიდან გამომდინარე ამ ყველაფერში. კიდევ ერთხელ მინდა ვცადო, ოღონდ ამ პრიზმაში უკვე, დიანა, ამ სურათის გასა კავკასიის რეგიონის პრიზმაში, ჩემთვის გასაგებია ის წარმატებები, რაც აქვს საქართველოს, თუმცა 70-30-ზე პარიტეტი პირდაპირ გეონები არ ვიცოდი. ეს ოფილა კიდევ კლონდაიკი ფინანსური თვალსაზრისით და საინტერესო. მაგრამ მე მაინც მაინტერესებს იგივე cashless payments-ის ინოვაციების ყველა სხვა მიმართულებით კავკასიის პრიზმაში დანახული შესაძლებლობების სიახლეები და ხედვა სტრატეგიიდან გამომდინარე. როგორც ვახსენე, საქართველოშიც და მთლიანად კავკასიის რეგიონში ძალიან მაღალი არის ნაღდი ფულის მიმოქცევის მაჩვენებელი და ჩვენი როლი როგორც ტექნოლოგიური ლიდერისა იმაში მდგომარეობს, რომ ერთის მხრივ განვავითაროთ გადახდების მიღების ინფრასტრუქტურა და ჩამოვიტანოთ ისეთი ტექნოლოგიები, ხო, რომლებიც განავითარებს ამ გადახდების მიღების შესაძლებლობას და მარტივი სიტყვებით რა ვთქვათ, განვავითაროთ ქსელი, სადაც მომხმარებელს შეუძლია ბარათის გამოყენება და მეორე მხრივ შევთავაზოთ უკვე მოსახლეობას მარტივი გადაწყვეტილებები და პროდუქტები უნახდო ანგარიშსტრო სწორების და ტრანზაქციების განხორციელებლად. ჩვენი ამოცანა არის დავახვედროთ პარტნიორებს და ბაზარს
ის ტექნოლოგია, რომელიც პასუხობს კლიენტების მოთხოვნებს ამ სწრაფად ცვალებად გარემოში. Და შესაბამისად ბუნებრივია მთელი კავკასიის რეგიონის უდიდესი სტრატეგიის ნაწილი სწორედ აი ამ ორმხრივი ურთიერთობის, ასე ვთქვათ, და ამ ორმხრივი სტრატეგიის თუ მიმართულების განვითარება არის. საქართველოში, როგორც თქვი, და საქართველო მოწინავე ქვეყანა არის ინოვაციების კუთხით და ბაზარზე პრაქტიკულად ყველა ინოვაცია წარმოდგენილი გვაქვს და თუ არა გვაქვს, ესე იგი პროცესში არის და მალე ბაზარს გავაცნობთ. რაც შეეხება სომხეთს, იქ ეხლა გავდივართ ამ საინტერესო გზას და სულ ერთი წლის წინ გავუშვით ექსკლუზიურად, ვიზამ გაუშვა მობილური გადახტები და დღემდე ვინარჩუნებთ ამ პირველობას და იქ ეხლა გავდივართ აი ამ გზას. მობილური ძალიან მზარდია, ბაზარი მზად არის, ბუნებრივია და შესაბამისად პარტნიორ ბანკებთან ერთად მუშაობთ, რომ დავეციოთ საქართველოს ინოვაციების ნაწილში, იმიტომ რომ აი სულ როგორც თქვი, ქართველები იქაც გამოუშვით ჩვენ მართველობაში და ბორდებში, ასე რომ კი იციან კარგად, სომხურ ბანკებში ბევრნი ვართ. ამიტომ თამამად შემიძლია თქვა, რომ იქაც ჩვენი სახელი, ვიზას სახელი ინოვაციებთან ასოცირდება და ძალიან გვეამაყება ეს ფაქტი, რომ იქაც ყველგან მთელი კავკასიის რეგიონის მასშტაბით ჩვენ შემოგვაქვს აი ესეთი საინტერესო გადაწყვეტილებები. მე მინდა წარმატება გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა. ვიზას და Forbes-ის პოდკასტების სერია უკეთესი მომავლისთვის, განვითარებისთვის და ინოვაციებისთვის გრძელდება. მე არ ვარ მარტო. მინდა გითხრათ, რომ ჩემი კოლეგებისგან განსხვავებით, რომელთაც ასევე ძალიან საინტერესო რესპონდენტები ყავთ და ჩემი პატივისცემა მათაც და მათ რესპონდენტებსაც, მე მქონდა პატივი, მე საუბრა ვიზას რეგიონალურ მენეჯერთან კავკასიაში, დიანა კიღურაძესთან, სწორედ ვიზას და Forbes-ის ამერთობლივი პოდკასტების პარლებში. დიდი მადლობა მას.